Бизнесмен Леван Васадзе პოლიტიკაში მედის თავდაპირველად ის საზოგადოებრივ მოძრაობას დააფუძნებს სახელწოდებით ერთობა რაობა იმედი. Თუმცა დიდი ალბათობით საზოგადოებრივი მოძრაობა პოლიტიკურ პარტიად გარდაიქმნება. Ვინ იქნებიან ვასაძის გუნდის წევრები, მას ეს დღეს არ დაუკონკრეტებია, თუმცა განსაკუთრებული სიმპათია გამოხატა რიონის მცველების მიმართ. Შეაქო ვალამ გოლეთიანი და თქვა, რომ რიონის მცველების მიერ დაანონსებულ აქციას შეუერთდება. Გუნდს წარმოგიდგენთ ამ დღეებში? Მე ვახსენე ნამახვანი, მაგრამ რიონის ხეობის მცველების დამი მაქვს აბსოლუტური სიმპათია და მხარდამჭერა, მაგრამ ისინი არ არიან ჩვენი გუნდის წევრები. Მათ არაერთხელ უთქვამთ საჯაროდ, რომ პოლიტიკა არ აინტერესებთ. ეს ახალგაზრდა ოქროსავით ბიჭი მიმაჩნია რაღაც გმირად, ეს ვალამ გოლეთიანი. ვიცი რომ 23-ში ხო გეგმავენ აქციას, აუცილებლად მივალ იქ, აუცილებლად რიგით ჯარისკაცად.